გავსდით მეგობრებო კომფორტულად, დაბლა ჩამოვედით და დავიწყეთ თევზაობა შამაიაზე და რიბეთზე. აი ესე გასაკვები გვაქვს: ქატო, ვანილი, სიმინდი. კიდე რა გვაქვსო? სიმინდი, ღერღილი, რაც თევს იზიდავს. ნახოთ რა გამოვა. ისეთ ადგილას მოვთავსით კომფორტულად. მზე მაგრადაც ხუნებს. ქოლგა აუცილებლად აქტივდებათ ყველას მეთევზე, ვის სამახალ სათევზაოთ. ყველას გირჩევთ, რომ ქოლგა წამოიღოთ. ისეთ კომფორტი მოვიწყვეთ. ზარი მდინარე ტეხური. პირდაპირ არის მდინარე აბაშა, რომელიც უერთდება ტეხურს და აქ თევზი მაგრად აქტიურობს, კობრი განსაკუთრებით. ნახოთ, აბა რა გამოვა, დავილოდოთ. შე შემოგევლი, რა კარგი ზომა. წამოვიდა თევზი მაგრად გააქტიურდა კორმაზე. ჩვენი მეგობარი ვოვა კარგად იჭერს უკვე. ამოცალა თევზი აღარ დატოვა. აი, ამ ბისტუპის წინა ეს. აი ესეთი კორმები გამოგვივიდა, ფურთულები და ეხლა ამას დავკორმოთ. დაახლოებით ეს ცოტა შორს, ცოტა ეს. ისეთ მანძილზე. ე ჩემ პაპლოგი რომ მიდის მაგ. აა, გაშორი. ე ჩემ პაპლოგი რომ მიდის, ნენო, დაუმიზე. ოი, ცოტა კარი. აი ესეთ მანძილზე. დავკვებავთ და თევზიც აქტიურებს. ნახოთ, ახლა დაველოდოთ. სატყუარად გვაქვს ბუზის თეთრი მატლი. მოდი პირველი რაც ავაფცი ის და ის დავტოვე და მაგითო ის ზე საკიდე ამარა რავი მოდი სამუ თავში რაღაც დავიჭირეთ. აა, ჩოჩია, შენი არის ზომა ახლა ეს? კი, მე საჭიროდ საჭმელად არის. კარგი ზომა, ბიჭო, არა რაღაცა კარგი ზომის. აუ, მუცელში გაყრია. მისტერ ჩოჩი. მარის პატარა ზომის შამაია. არის ვახ, რა კარგი ზომის ჩოჩია. ჭიაზე შენ შემოგევლე. აი ახე, რა კარგია ბაბა. საღო, ეს წავა მარილში. არის კარგი ჩარტყმა. შენ შემოგევლე, რა კარგი ზომა. აი ესეთი მერეებსა, ბიჭო. შოშაო, გადაუყლაპია ბიჭო, ვაფშე ბოლომდე რა. არის შედარებით ნორმალური ზომა.
ის რაცხა кайია. Ну, нормалурия. Ого. Чамокиде ჩვენი ბეჭედი ვიმბა. ეხა გახმება, რაღაც 5-6 დღე მაქსიმუმ, იდეალური იქნება უსმენ ისარტმოთ. ესეთი. როგორც შამაია ცხიმიანი ისია ეს. იმბა ჩოჩია იგივე ძალიან ცხიმიანი და ძალიან მაგრად ხმება ცხიმია გენური თვისება იდეალური ჩვენო სიგიძლიათ ისე გახმოთ და ამარინოთ მიიწოთ მოსტერი გავიდა 4 დღე და გახმა ჩვენი თევზიც გამოვიდა აი ესეთი ძალიან მაგარი გამოვიდა. Вот, говорит, химия.